გამარჯობათ. დღეს ჩვენ და სტუმრად გახლავთ ექსპერტი ბატონი ჯუმბერ ჯუმბერიშვილი და დღეს ვისაუბრებთ ჩვენ ლარის კურსის ვარდნაზე, დოლარზე, სადა დოლარის ფენომენზე და ალბათ ეკონომიკაზეც. ბატონი ჯუმბერი, რა სიტყვით იმ ავაინ და ვამაის მიერ ნათქვამის შესახებ, რომ ლარი ეცემა, დოლარი იზრდება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გასაგებია, მე შევესები ვიყო ობიექტური, ისევე როგორც რა თქმა უნდა ყოველთვის ვარდა ჩვენმა მაყურებელმა სპენელმა, ეს რა თქმა უნდა იცის, რას ნიშნავს ადო დოლარის კურსის დაცემა, ლარის აწევა და ასე შემდეგ. ანუ რა ხდება, ეს არის პირდაპირ პროპორციული, ასე ვთქვათ, ფენომენი ფისკალურ პოლიტიკაში, ხმარობენ ეგ ტერმინს საერთოდ, და ნახეთ რა ხდება. თუ ასე ვთქვათ დოლარის კურსი იწევს, აი ძალიან ისეთი კანონზომიერება, აი ძალიან ისეთი კანონზომიერება, ლარის კურსი ასე ვთქვათ ბარდება, ხდებით? ნახეთ, არა, იცით, კარგზე არ არის, ეს ფაქტია. ნახეთ ეხლა რა ხდება, მაგრამ თუ დოლარის კურსი დაბალა დაიწევს, ანუ ლარის კურსი მყარდება. ანუ ჩვენ რა გვაქვს ალტერნატივა? ან მყარი დოლარი, ან მყარი ასე ვთქვათ ლარი. თუმცა პესიმისტური პროგნოზით გვაქვს დავარდნილი დოლარი და დავარდნილი ლარი, ხდებით? აი აი მთელი ასე ვთქვათ, აი ეს საფუძველი და საფუძველია საერთოდ სავალუტო პოლიტიკის ნებისმიერი ქვეყნის. ანუ დასკვნა რომ გავაკეთოთ, თუ დოლარი აიწევს, ლარი დაიწევს, თუ დოლარი დაიწევს, ლარი აიწევს. ისე რა ჭკვიანია ეს დედამ, ა?